Samas met Hutmet and Muhlit Mimdinaru, Samazet Sitka Sajaru, Chesabamisad, Vimeurutrum, I am Gamuzebis, Parglepshi, Mimdinarups, process. Taramuhlia Shigitsleta, we congratulate Makrobis, you never promised. It had it over armies meant. Siskli Samatlis Codexi, Samas met Hutmet and Muhlit. Romelis Italis Ineps, Ras. We need a Siskli Samatlis Codexi Arts, maybe it's a bit of it with us, Makurabis, Zepiradits, Chemze Kargat, Polopteria, Interushi, Shemizlia Githat, Alia. Ამაწლის 10 სექტემბერი შემადგენლობაც დანაშაულის კონკრეტულად არის იქ არაფერს ახალს არ ვამბობთ ინტერესის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ გითხრათ თქვენ მაინც ხო ვიცით სისხლის სამართლის კოდექსის ზეპირად თქვენ გითხარით ამიტომ რა არის ბატონო თუ გამოცდას მიტარებ გენაცვალი გეუბნები ძალადობრივი შეცვლებით ხელისუფლების შეცვლის ცდელობაც აი ამაზეა საუბარი ასაკებია სწორედ ანუ ეხლა ეს იყო ჩემი შეკითხვა საყოფილი ხარ ეს უკვე ყო ანუ არა კონსტიტუციური გზით რას მიაღწიეთ ამით ეს ყველაფერი ხო ისე მე უბრალოდ მინდა და მაყურებელს შევდო და რამე მარტივად გამოცდა მეტი არაფერი ძალიან საკეთ I'm going to go to the interview. I'm going to go to the